Могесалмовит. Центральная сарчонная комиссия акцелеп сазогатоебис информирებას მიმდინარე сарчонная процедура თანდაკავშირებით. Цеском читрот танамшомобс საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და თას საზღვარგარეთ მყოფი ამომრჩევლებისათვის კვლავაც უზრუნველყოფილი იყოს მათი კონსტიტუციური უფლება. Მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა ვითარება ახალი კორონავირუსის გავრცელების კუთხით, სამინისტროს მიერ ამ დროისათვის მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე დაახლოებით 40 ქვეყანაში, იქ სადაც პრაქტიკა გვქონდა აქამდე, იგეგმება გაიხსნა საარჩევნო უბნები. Აღსანიშნავია, რომ უბნების ფუნქციონირება დამოკიდებულია მოცემული დროისათვის კონკრეტულ ქვეყანაში პანდემიის კუთხით არსებულ ვითარებაზე. Შეგახსენებთ, რომ ბოლოს საერთო საპრეზიდენტო არჩევნებზე 2018 წელს საზღვარგარეთ 55 საარჩევნოობანი გაიხსნა 39 ქვეყანაში. Მაშინ საზღვარგარეთ ორგანიზებულ არჩევნებში პირველ ტურში მონაწილეობა მიიღო 4801 ამომრჩეველმა, ხოლო მეორე ტურში 9028 ამომრჩეველმა. Ნიშანდობლივია, რომ 2018 წელს საზღვარგარეთ რეგისტრირებული ამომრჩევლების რაოდენობა პირველი ტურისათვის შეადგინა 47627, ხოლო მეორე ტურისათვის 63729 ამომრჩეველი. Მას შემდეგ, რაც საუბნო საარჩევნო კომისიები შეიქმნება საზღვარგარეთ, ინფორმაცია საარჩევნო უბნების შესახებ იქნება ხელმისაწვდომი ცესკოს ოფიციალურ ვებგვერდზე. Შეგახსენებთ, რომ პარლამენტის არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეები უნდა იმყოფებოდნენ საქართველოს საკონსულო აღრიცხვაზე, ან და უნდა იყვნენ რეგისტრირებულნი საზღვარგარეთ მისამართზე საქართველოს მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. Იმ შემთხვევაში, თუ საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეები არ იმყოფებიან საკონსულო აღრიცხვაზე ან არ აქვთ რეგისტრაცია საზღვარგარეთ, მათ მიმდინარე წლის 10 ოქტომბრის ჩათვლით უნდა გაიარონ რეგისტრაცია საქართველოს შესაბამის დიპლომატიურ წარმომადგენლობაში ან საკონსულო დაწესებულებებში. Საკონსულო აღრიცხვაზე დადგომა არ ითვალისწინებს მოსაკრებლის გადახდას, ამასთან აღსანიშნავია, რომ მოქალაქეებს აღნიშნული პროცედურის განხორციელება ელექტრონულად საკონსულოს ვებგვერდის საშუალებითაც შეუძლიათ. Შეგახსენებთ, რომ საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს, მათ შორის საზღვარგარეთ მყოფს, შეუძლია მიიღოს მისთვის საინტერესო ინფორმაცია ცესკოს ონლაინ ჩატის საშუალებით ან დაუკავშირდეს ცესკოს სატელეფონო საინფორმაციო ცენტრს ტელეფონის ნომერზე 2-51-00-51. Ჩვენ მუდმივად გავავრცელებთ და მოგაწვდით ყველა იმ საჭირო ინფორმაციას, რომელიც საზღვარგარეთ მყოფი ჩვენი ამომრჩევლებისათვის არის აუცილებელი, რათა მათ შეუფერხებლად მიიღონ კენჭისყრაში მონაწილეობა.